ნაციონალური მოძრაობის პოლიტსაბჭოს თავმჯდომარის ლევან ხაბეიშვილისა და ოპოზიციონერი პოლიტიკოსის მურთაზ ზოდელავას სასამართლო პროცესი დასკვნით ეტაპზე გადავიდა. დღევანდელ სასამართლოს ხდომაზე მხარეებმა მტკიცებულებათა გამოკვლევა დაასრულეს. დღეს გამართულ პროცესზე ხაბეიშვილმა სიტყვის უფლებით ისარგებლა და თქვა, რომ პროცესი არ არის სამართლიანი. ოპოზიციონერი პოლიტიკოსის განმარტებით ის აღქმების გამოზის ციხეში. მისივე თქმით, თუ მოსამართლის გადაწყვეტილებით ის წარდგენილ ბრალდებაში დამნაშავედ გამოცხადდება, მოსამართლეს განაჩენის დასაბუთება გაუჭირდება. საუბრის აუდიო ჩანაწერი სოციალურ ქსელში ვრცელდება. თუნდაც სოფლიოში, სადაც მხოლოდ და მხოლოდ განცხადებების გამო არის პოლიტიკოს დაკავება. მაკრონი დასაწყისი ყოფილა გუშინ თქვა, რომ სომხეთში მაშინიერმა მოახდინა რევოლუცია. კითხოს ოცნების მოხდა თავის თავს. სადაც ხაბეიშვილის დანაშაულს. მოწმე არ არსებობს შემსაქმეზე, ეს გამოძახებული, დანიშნული, დაქირავებული მოწმე. და საბოლოო ჯამში საქმე იქამდე მივიდა, რომ ესე იგი სუსტად დამიჭირა ფინალზე. გამო ვიღაცა გედედეს უფროსმა თურმე მოწმედა, ეს გედედეს უფროსი ასოციაციის თანამშრომელი. ციხეში ზიარ აღქმების გამო. თურმე კიცის ყურა ყოფილა ძალადობა, კიცის დედალოტირო ნიშნავსობრივი დედასთან მივიდა და ვადი. 17 აპრილს ამილაპარაკა პირველად შეცდომაზე. და ხუთმაი დაგე თქვა პროკურორს, რომ ჩავარებია ფარო. და თანდო მივიდა რომ კიდე ასობით პარტიმარია დილეში ის გასწრებს რომ ადამიანი ხალხი როცა ტელევიზორში გასა პოლიტიკოსია, პარლამენტის წევრი იყო, ოპოზიციონერი აღშერება ტელევიზორში ილაპარაკოს. იმას ასეცებია, რაც უბრალოდ მოკალაკეს ხალიფოვის სამართალს ამკვეთანაში. დაპატიმრებული პოლიტიკოსი დღეს სხდომაზე ირაკლი კობახიძის ერევანში ევროპული პოლიტიკური გაერთიანების მერვე სამიტზე ვიზიტსაც გამოეხმაურა. სამართლო იყო, აი ჯერ ხო ბიზინა იმაში რომ როგორც ჩიხუახუას სამართლო დაყვებოდა ეს კობახიძე. ბიზინას აი ჩიხუახუას ეს დამნო, რა? დასარბოდა შემოწმებული ვაკრო, ეს დაყვებოდა. ეს სომხეთში ჩასული აბსოლუტურად მორალისგან, აი აბსოლუტურად სამართლო დაცვილი ყველაფერზე და რა ვიცი, აი სასამართლოს და პროკურორს ვეკითხები. კაცმა აღია რა 3000 ნარკო მოვაჭრე დამიჭირა სამხოში. რა მისიჭი დაიყო ხალხო ევროპაში. უცხო კოლუმბია, არის ტერიტორია და 900 კილო ჰეროინი ამოვიდა. ტონა ჰეროინი ამოვიდა, კაცი გამოვიდა ევროპაში ამაყობა. და საერთოდ სამათი კონფერენციაზე ტელეფონში მეუბნება აკაცო. ერთი კითხვა თუ დაუსვია პარლამენტის ავტომატი იყო ყოფილი. ძალიან მეუბნები იყო შემდგას უყურე პაშინიანი ლაპარაკობს ევროპული ინტეგრაციაზე, დემოკრატიის გაჯამსაღებაზე, რაღაცა ეკონომიკაზე. ეს კაცი ლაპარაკობს ჩვენ ვაცრობ ტერიტორიას სადაც დაკავებები იყო. აი ეს სულელებზე რა აბსოლუტურად დეფინიცია არის დაპარტამენტია პროგრამა. გაუგებრება კაცო ეს გამოვიდა სიკულაზე მოვიდა და ამასობაში ევროპაში შევიდა. 3000 ნარკო გადაუვაში ერთი ნარკო მოვაჭრეთ უყავს. აი ევროპაში ლევან ხაბეიშვილმა სასამართლო დარბაზიდან ოპოზიციის წარმომადგენლებსაც მიმართა და ჰკითხა, იმართება თუ არა 26 მაისს მათ მიერ დაანონსებული აქცია. ხაბეიშვილმა პოლიტიკოსებს მოუწოდა ამ აქციის შესახებ ტელევიზიიდან აქტიურად ისაუბრონ. ეს ქვეყანა არ არის პოლიტიკოსების, არ არის პოლიტიკური ლიდერების, ეს ქვეყანა არის თითოეული მოქალაქე. ამიტომ გონია რომ მობილიზება და ამ 26 მაისთან დაკავშირებით. მე მაგალითად ერთადერთი რასაც ოპოზიციას ეგ არის. გამაგებინეთ ეს 26 აქცია არის თუ არა. მაინტერესებს თუ აკეთებ ამ 26 მაისს რამეს, ეხოცები 26 მაისს ტელევიზორში. მე არაფერი არ აუცი. გამაგებინეთ რა, ეს არის შემიძლია რომ 26 მაისს აქცია არის. არ არის. რომ გამოდივარ ბევრი უნდა ვიყო. უნდა გავაგზავნოთ, აქტიურობა გვაქვს მარტო. დააგებინეთ ხალხს, და იცოდეთ 26 მაისს არანაირი კამპანია არ გაქვს სამწუხაროდ. არანაირი აქტიურობა არ არის. ამიტომ ყველაფერზე ამ პოლიტიკოსების ხალხს ხელს გაშორდა მაინდამაინდამაინდ აქციები. არ არის თორე ბევრი მისამოწმო ვარ. ჩვენი გასაკეთებელი არის ბევრი რამე. მე იმედი მაქვს იმის, რომ ეს განაჩენი გამამხნეველი უბრალოდ ფუქცელზე ვერ დაიწერა. ლევან ხაბეიშვილი 11 სექტემბერს დააკავეს მას გამოძიება სახელმწიფო ხელისუფლების დამხობისკენ საქვეყნოდ მოწოდებას და საჯარო მოხელისთვის ქრთამის დაპირებას ედავება. 13 სექტემბერს მოსამართლე ფიქრია სიქტურაშვილმა მას აღკვეთის ღონისძიებად პატიმრობა შეუფარდა. მურთაზ ზოდელავას კი სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის გამომძიებლის საქმიანობაში უკანონო ჩარევას ედავებიან. ბრალდების თანახმად მან საქმის ობიექტური გამოძიებისთვის ხელის შეშლის მიზნით სადა გადაემალა ლევან ხაბეიშვილის მობილური ტელეფონი, რომლის ამოსაღებადაც სასამართლოს მიერ გაცემული იყო ჩხრეკის განჩინება. ამ საქმეზე მას გირაო შეუფარდეს. მოგვიანებით 4 ოქტომბერს კი ის სახელმწიფო გადატრიალების ორგანიზების ბრალდებით დააპატიმრეს.